ზიამაღლობელი, როგორც თქვით, პატიმრობაშია 11 დღეა რუსთავის ციხეში, ის პროტესტის ნიშნად შიმშილობს. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ სოლიდარობის ნიშნად პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა პოლიტპატიმარმა ნიკოლოზ ჯავახიშვილმა. შიმშილობს კიდევ ერთი პატიმარი, რეზო კიკნაძე. სანამ თბილისის აქციას მიუბრუნდებით, მანამდე ბათუმიდან თამარ თედიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. თამარ, მოგესალმებით, გისმენთ, მოგვიყევი, სად არის ახლა აქცია? სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან არის ახლა ბათუმში აქცია. ყოველდღიურად იმართება ეს საპროტესტო აქცია. იმ დღიდან, რაც მზიამაღლობელი იმყოფება პატიმრობაში, ჟურნალისტები, სამოქალაქო აქტივისტები დგანან ამ წუთებში საგამოძიებო სამსახურთან და ითხოვენ როგორც მზიამაღლობელის გათავისუფლებას, ასევე ირაკლი დგებუაძისთვის უფლებამოსილების შეჩერებას. მე უფრო მეც ახლა ჩვენი მაყურებლებს მოვასმენინებ თავად აქციის მონაწილეებისგან. ლელა დუმბაძე ახლა ჩვენთან ერთად, ბათუმელების ჟურნალისტი. ლელა, ყოველდღიურად იმართება ეს საპროტესტო აქციები. მთავარი მოთხოვნა და მთავარი მიზეზი კიდევ ერთხელ რომ გუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რის გამოც თქვენ უწყვეტად იკრიბებით და სოლიდარობას უცხადეთ გზიან. ამ დღეების რა თქმა უნდა არის რომ გათავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი და მათ შორის მზიამაღლობელი, რომელიც ყველამ ნათლად დავინახეთ რომ არის მდისის პატიმარი, რეჟიმის პატიმარი და არა დამნაშავე. ჩვენ ვითხოვთ ასევე რომ უფლებამოსილება შეუჩერდეს ბათუმის პოლიციის უფროს ირაკლი დგებუაძეს, თუმცა დავინახეთ რომ გამოძიებამ ალბათ საზოგადოებისთვის თვალის ახვევის მიზნით გამოძიება დაიწყო არა მზიამაღლობელის მიმართ არა ადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის ფაქტზე, არამედ რაღაც უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე, რომელიც ვერანაირად ვერ იქნება ის, რასაც ჩვენ ვითხოვთ. იმიტომ რომ მზიამაღლობელის გარდა იმისა, რომ მზიამაღლობელის მიმართ დაირღვა არაერთი უფლება, ხო? ადამიანის უფლებები დაირღვა, არაერთი უფლება დაირღვა, ხო? გარდა მისა სხვა დაკავებულებიც საუბრობენ იმაზე, რომ სასტიკად და არაადამიანურად მოეპყრა მათ რეჟიმი. ამიტომ მოვითხოვთ, რომ დაიწყოს გამოძიება იმ მუხლით, რა მუხლითაც ჩვენ ვითხოვთ და ასევე ირაკლი დგებუაძე შეუჩერდეს უფლებამოსილება. მადლობა ბათუმელების ჟურნალისტ ლელა დუმბაძეს უსმენთ. ნანა კვაჭაძეს ვხედავ ახლა მე ასევეად. ნანა, თქვენც რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, კიდევ ერთხელ თქვენი სათქმელი ამჯერად ბათუმიდან მთელ საქართველოში იმართება მზიას მხარდასაჭერი აქციები და კიდევ ერთხელ რა არის მთავარი მოთხოვნა და დღეს აქ შეკრების მიზეზი? მთავარი მოთხოვნა უცვლელი რჩება და გავაგრძელებთ ამ აქციებს მანამ, სანამ ეს მოთხოვნა არ იქნება დაკმაყოფილებული. ვითხოვთ ბათუმის პოლიციის უფროს ირაკლი დგებუაძეს შეუჩერდეს უფლებამოსილება, მანამ, სანამ არ იქნება გამოკვლეული, გამოძიებული ყველა ის შეტყობინება, რაც მის წინააღმდეგ არსებობს. თქვენ იცით, რომ მზიამაღლობელმა დაკავების შემდგომ განაცხადა ირაკლი დგებუაძის მხრიდან არაადამიანურ მოპყრობაზე, საუბარია გინებაზე, საუბარია შეფურთხებაზე, საუბარია იმაზე, რომ მას არ აძლევდნენ წყლის დალევის და საფერფარეშოში გასვლის საშუალებას. დღეს ჩვენ გავიგეთ, რომ საგამოძიებო სამსახურმა დაიწყო გამოძიება უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე, რაც არის აბსურდული, არ ვიცი, ძალიან განსხვავდება, ეს ბევრად უფრო მსუბუქი მუხლია, ვიდრე არაადამიანური მოპყრობა. ამიტომ მოვითხოვთ, რომ გადაიხედოს და მუხლიც იყოს შესაბამისი. ეს ქალაქი არ იმსახურებს, ყავდეს პოლიციის უფროსი, რომლის მიმართაც არსებობს ასეთი ბრალდებები. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ერთ გარემოებასაც, რომ აქციაზე დაკავებული აბსოლუტურად არა, მაგრამ აქციაზე დაკავებული პირები საუბრობენ ირაკლი დგებუაძის მხრიდან ძალადობაზე, საუბარია ფიზიკურ ძალადობაზე, კედელზე თავის მირტყმევინებაზე და ეს აუცილებლად უნდა იყოს გამოძიებული, შეფასებული და წარმოუდგენელი და დაუშვებელია. ამის პარალელურად პოლიციის უფროსი აგრძელებდეს თავისი მოვალეობის შესრულებას და ამას არ იძიებდნენ და ეს სათანადოდ არ იყოს შეფასებული. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა არის კიდევ ერთხელ დგებუაძეს შეუჩერდეს ბათუმის პოლიციის უფროსის უფლებამოსილება გამოძიების დასრულებამდე. მადლობა ნანა კვაჭაძეს უსმენთ. აქცია გრძელდება სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან. მე შეგახსენებთ, რომ მზიამაღლობელი ჟურნალისტი 11 იანვრის ღამეს დააკავეს, მას 340 სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლით ედავებიან სამართალდარღვევას, რაც პოლიციელზე თავდასხმას გულისხმობს და ძალის დამტკიცების შემთხვევაში მას 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. წინასასამართლოს სხდომა 4 მარტს არის ჩანიშნული.
თამარ, ჩემი ხმა თუ გესმის, აი მუხლი, რომელიც ახლა შენ გამოაცხადე, სწორედ ამ მუხლით ედავებიან სავარაუდო თავდამსხმელს მოქალაქეს ბათუმში, 3 პოლიციელზე თავდასხმას, რომლებიც მოხვდნენ საავადმყოფოში. ბევრი არაფერი ვიცით ამ საქმის შესახებ, თუმცა საინტერესო არის პარალელი, რომელსაც ავლებენ, რადგან მუხლი არის ერთი და იგივე. თავდასხმა 3 პოლიციელზე, შესაძლოა იარაღით, ესეც არ ვიცით დაზუსტებით. რაიმე სიახლე ხომ არ არის ამ საქმეზეც. აქციის მონაწილეებმა ეს პარალელიც გაავლეს და თქვეს რომ ზუსტად ამიტომაც არის მზიამაღლობელის მუხლი შეუსაბამო, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ ბათუმში პოლიციელებზე მომხდარი თავდასხმის შემდგომ ცივი იარაღით არის 3 პოლიციელი დაჭრილი და 3-ვე მათგანი არის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანილი. საკმაოდ რთულად იყო მათი მდგომარეობა, თუმცა ახლა სტაბილურია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და აქციის მონაწილეებმა ცოტა ხნის წინ ხაზი გაუსვეს ამ საკითხს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო ზუსტად იმ მუხლით მზიამაღლობელის შემთხვევაში, რა მუხლითაც ახლა სამართალდარღვევას ედავებიან 3 პოლიციელის